Ezo Shabatia da ratkma unda traditsias arghalatobs, unda movitsvet studiashi Mihail Tsagareli, asave Guismens Radio Imedis smeneli, radgan Radio Imedi mauzoblobs. Să საქართველოში იმათ შორის ეკუპირებულ ტერიტორიებზე. ვილანშვილობის ბატონიშა, როგორ განდევნა? დღეს ბედნიერ კვირას გისურვებთ, თუმცა ამავდროულად ნებაბიბოძეთ ასე პირადად მოგესალმოთ, როგორ განდევნით? რა იყო თარ პირველად ხარ ხეთ? არა, რა ვიცი, რას ნიშნავს რომ კაცეთება ცუდი პერიოდი? უი, მართლა? Ce am să Baton Michel Facebook, nu cred că m-a făcut. Hai să te iram kitho da guisvarom. Tvis bolo zalem zime ikneba da egre, a. Ai ăsta mogepevit, qualifer, chemo kargebo, ekhla me minda gtkhovot, rom antvis ganmavobashi sruli mobilizatsia gamboatskhadot, sabutar tavs gamboatskhadot, rato kosmivori shtormis periodi gvak tsin. Da, risi brali qopteva. Shtormi ras nishtavs, nishtavs imas, rom chven gvak randomime movlen, romsas me aktsuet gansautrobule qoralreba. Pirveli, dedamitsa dgheidan შედის უარყოფით ენერგოველში 15 ნოემბრამდე. უარყოფით ენერგოველი ნიშნავს, რომ გეომანტია იძაბება, ძაბავს ეს ადამიანებს, რაც ქმნის კონფლიქტებს, ჯანმრთელობის პრობლემებს და სხვადასხვა სახის უსიამოვნებს. ეს ერთი. პლუს ამინდების ცვლილება, წნევის ცვლილება და სხვა სახის პრობლემები. მეორე ფაქტორი. Მზე გადადის მერკური, ეს არის ინტელექტის მართველი პლანეტა და ვენერა სიყვარულის მართველი პლანეტა სამივე მორიოში. Moriele Mogasan, Batesaris, agresia, sigiute, negatur, tu suvei, suam, opogunt. Esaris, sustra, poba, da, am standard, ta sarcastul, igam, otkvebi, tena, samagirus, gadahta, esaris, admeti, sihiste, pierda, pirobaho, anu, esuar, opiti, da, da, biti, cag, moriel, ceha, da, da, biti, zar, esuar, opiti, moi, mateps, am de da, biti, suar, opiti, ergovel, standard, tat, meore. Vesame factori, ari, ra, zizdam, tuaris, dabneleba. Хвал гвак гзис дабнелеба да ахамтвареоба да рваши гвак салсентвареоба да тварис дабнелеба დაბნელებების დერეფანი გვაქვს გასავლელი. ამიტომ ეს ნეგატიურ დახსასწავს და ადამიანს აყენებს გამოცდების წინაშე. გამოცდები რაზე? თავდაჭერა, მოთმინება, სიფრთხილე, წინდახედულობა, პრაგმატული აზროვნება და შემდგომ, ხო? ეს 20 დღე ის ნელი დერეფანი. აი, თულესე 15-ამდე მაინც გასტანს ეს პერიოდი. როგორ მიხაროდა დღეს თქვენი ნახვა? არა, არა, შენ უნდა გიხაროდეს, ოთარ, იმიტომ რომ ჩვენი პრინციპი რა არის? ვის გაფრთხილებულია, შეარაღებულია. ანუ შენ იქნები შეარაღებული და იმოქმედები სწორად. Ехла კიდე ერთი მომენტი, ორი დიდი პლანეტა შავი ენერგიისა, ვაფშე და შავი თვალები. არ გვინდეთ ბატონო. ერთად ვდებიან, აი, ერთად ვდებიან, აი, გითხარით. ერთად ვდებიან კერჩხების ზოდიაქოში. კერჩხები არის ოჯახი. კერჩხები არის ოჯახი. კერჩხები არის ეროვნული პატრიოტიზმი. ჩემო პარმო, ესე იგი, ეხლა მზადდიყავით იმისთვის, რომ გამოხდებიან ადამიანები, რომლის დაიწყებენ ეროვნული ფასეულობების დაკნინებას. თურმე რეკლამები არ ყოფილა ის რაც იყო, ვაჟებ შავი არ ყოფილა მწერალი და დაიწყება ეს ამბები მზადდი ვნების გაძლიერება ნიშნავს, რომ უკვე ღალატის ტენდენცია მატულობს, რაც ოჯახურ დარტყმას მოახდენს. ამიტომ ყველას თხოვ, თქვენ წინ და წინ გაფრთხილებული ხართ, წინ გაქვთ ძალიან მაცდუნებელი რთული პერიოდი და ამიტომ თხოვთ ყველას, რომ მაქსიმალურად გაფრთხილდეთ ჯანმრთელობას, ოჯახებს, გაფრთხილდეთ აუცილებლად ნებისმიერ ადამიანს, რომ ეს თქვენს ირგვლივ არის, იმიტომ რომ კონფლიქტების, დაპირისპირების, აგრესიის ალბათობა მატულობს, ტრავმალავარული ტენდენციები გაძლიერდება და გახსოვდეთ, რომ მაგ ჯობია არა თარი ახალი იდეა პროექტები არ დაიწყოთ. ხელშეკრულებებს თავი დავანებოთ, სარისკო მოქმედებებს თავი დავ ამისთვის ეს პერიოდი არ ვარგა. ეს რამდენიმე პერიოდი, მოდი ასე ვთქვა, 15 რიცხვამდე, მეტი დრო დავთმოთ პოეზიას, ლიტერატურას, ხელოვნებას, ბუნებას. მეტი ურთიერთობა ვივარჯიშოთ, შემოკარგებო, ვილოცოთ, გადასარევია ლოცვა, გადასარევი ურთიერთობა სასეირნო და მერტა იუმორი, მშვენიერია. აი ეს ყველაფერი გამოგიყვანს ამ მდგომარეობიდან და შეინარჩუნებს ჩვენს ნერვულ ფსიქოლოგიას. მაგრამ მაყურებელმა უყუროს ჩვენს გადაცემას. ლოცვაზე შენსკენ გამოიხედა იუმორზე ჩემსკენ. ესე იგი პირველ რიგში ახლა ოთარ შე რო შეხედავს ადამიან შენ იმდენი რაღაცა დატოვე ისეთი კვალი შემოკარგო რომ დაძრო არ გაეცინოს არ შე
Psihoemoțiura, tadze buligare, se izgadava complexe. Da, visat, ubraut sar pe altul, heps. Magram ubraut act samua, uar opiti energia, imanarsi se energia rugurgam ușos, taci de bada ușa cacestan, te igeriteps, ta traumul a urut, ta necem șeclis, an ara perze gahte bașariani. Iasmit patara sitkaze șerleba, semos vilaca, te gamu ușa se zvar opiti energia. Avem ce amit ho na romas duizot, maximorat pozitivi, ta maximorat da debiti lotsva, iskola perica amuțioci na pozdravos, dam sa obiul, ai ari perioada. De biroța guac. Cargi tendenție, bidari, perioada de biroța cosmosi, guicops, gamustas. Zevi tare stormi, guacsul. Deci, da, am tot vicot uradrevit, hilat, ram stormul, situația scargat, gauzlot, rame, așa nebuli, rata, așa ne tardă, am griot, maciori surtia to bepsi, da, maxim vart gaut, hilat, sau tar gem teubus. E ca rașe, e ca o cățal că o zodia, cost niște smat perspective, zic, de arti detalii, mi-a dau niște rom. A care este artimolina? Romele sunt știuani, Paraskevs, Jupiter, Gamarčiovis, Martfali, Paeta, Verzidan, Brundeba, Tevzeps, Ozder, Degemrande. Avem Tevzeps, este ceva de ansa interesul periodii. Martfali este de orcoreani zona, dar ne lebe bisat, sota șeușli scos, mă gram, șemgo, mai tu Ozder, Degemrande. Mata, avem de antidis armate bi șanse, bi mtoro echla Jupiter, Taner, tad parole angeuzi Tevzeps. Da, amori planete, zegaulina, Tevzeps, bistem, da, le-am car șanse, da, perspective, SS Gavi, Tolcio, da, sama gerot, Jupiter, izgada, sla Tevzeps, gazlirev, sra, sakuel, ma kmedo programe, gazlirev, sada mi-a te interes, old, u culture, zuterul, cosmi, urikan, zomiere, bebisadmi, religii, filosofii, psihologii, sagethe, bebisadmi, poezii, literaturi, schelune, bisparto, spectre, sadmi. Ai spălat pe rea, gazlier deba. Da, un șot, e hlop, e calco, e niște bi, mati perspective, bi, radgan, ce n-au un șot, ai mdeni negativuri, tendenția, rațari, mă sa udneli, ce n-au rasa gurile, e hlop, e la zodia, cost de șans, pirog și mi utitep, rakt, mat, ak mat stu neveli, da problemuri, rasa sunt am reacțion, ura treba. Pirog, zare și asum, mat, tade bi, tiare, knebat, magra, am oar copit, pirog, și ai, verzi, da, izgot. Ilam Shvidovich, Sofia Vzekalava, ჩვენთან ერთად როგორც ყოველ ორ შაბათს მოდის ხოლმე და გვიყვება მთელი კვირის ასტროლოგიურ პროგნოზებს. Sofia, როგორ ახარ? Ძალიან კარგად და საკმაოდ ემოციურად მინდა გითხრათ განწყობილი, იმიტომ რომ დღეს რომ ვაკეთებ პროგნოზს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვირის პროგნოზია. ეს კვირა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი. Amitom dreventel dres, ყველაზე კი ძალიან ემოციური იყო ჩემთვის და გუშინდელი დღიდან აი მაქსიმალურად ვემზადებოდი და მინდა რომ ყველა ზოდიაქოს ნიშნით დაბადებული ადამიანისთვის მიმდინარე კვირა იყოს დასაწყისი უკეთესი პერიოდის, უკეთესი ტრანსფორმაციის და უკეთესი საკუთარი თავის, იმიტომ რომ ჩვენ ხვალ არც მეტი არც ნაკლები გველოდება მზის ნაწილობრივი დაბნელება, ან ასტროლოგიაში ქვია რომ ჩვენ შევთივართ დაბნელების ეგრეთ წოდებულ დაბნელების კორიდორში. Თვითონ დეფინიციამ არ შეგაშინოთ, ვინც ასტროლოგიაში ვერ ერკვევით, რომ დაბნელება ცუდი არაფერი არ არის, იცოდეთ. ეს არის უბრალოდ პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციის და 25 ოქტომბრიდან მოყოლებული 8 ნოემბრის ჩათვლით, როდესაც მეორე წერტილი იქნება დაბნელების და უკვე იქ სრული მთვარის დაბნელება გველოდება.
სახელდება აი ეს პერიოდი ითვლება რომ არის არკისებური ესე ვთქვათ ენერგეტიკის და ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია მე არ განვეკუთვნები ზოგადად ფანატიკოსი ადამიანების რიცხვს და არ ვარ ჩემი ბუნებით ფანატიკოსი და ძალიან არ მიყვარს ფანატიკოსი ადამიანები თუმცა არსებობს ხოლმე ის იშვიათი პერიოდები როდესაც მთელი ჩვენი სურვილები ენერგია და კონცენტრაცია ჯერ ხომ ისეც მიჩნეულია რომ ჩვენი სურვილები საერთოდ სრულდება რომ რაზეც არის ჩვენი ენერგიის კონცენტრაცია და ყურადღების კონცენტრაციის ადრე თუ გვიან აუცილებლად იძენს ფორმას. ეს სამყაროს კანონზომიერების კანონია, თუმცა ამ კვირაში ეს ყველაფერი არის ჩათვალეთ რომ ლუპით გააბევრონ და ამიტომ პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ფრთხილად იყავით სურვილებთან, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჩაიფიქროთ სურვილები, ძალიან მნიშვნელოვანია თუნ აი ზუსტად ხვალინდელ დღეს იყოთ კონცენტრირებული იმაზე სად გინდა სეპარაცია, იმიტომ რომ ახლა მუშაობს ღერძი კურო მორიელის, რაც იმას ნიშნავს, რომ კარგი გაგებით ჩვენს ცხოვრებაში, ძალიან ბევრი ჩვენ აი ცხოვრებაში არის განულების პერიოდი და წარსულთან სეპარაციის პერიოდი და რევანშის პერიოდი, ოღონდ კარგი გაგებით რევანშის პერიოდი, იმიტომ რომ თუ კი თქვენ ბოლო 9 წლის მანძილზე რაღაცას აგროვებთ, აგროვებთ გამოცდილებას, აგროვებთ ცოდნას, ცდილობთ იყოთ საკუთარი თავის უკეთესი ვერსია და დრო დადგა რევანშის. კარგი გაგებით რევანშის, რომ სამყაროს აჩვენოთ რა შეძელით ამ 9 წლიანი პერიოდის მანძილზე და დაიწყოთ ახალი 9 წლედი. ამიტომ ნებისმიერმა ჩვენგანმა უნდა გაიხსენოს პერიოდი 2012 მიწრული 13 წელი განსაკუთრებით და 14-ის დასაწყისი. თუ კი თქვენ ცხოვრებაში რაღაცა მნიშვნელოვანი და კარდინალურად მნიშვნელოვანი ამბავი ხდებოდა, გააჩნია რა იყო ეს ცუდი თუ კარგი, ამ ეტაპზე შეგიძლიათ ეს ყველაფერი ესე სარკისებურად ჩაიხედოთ, ესე ვთქვათ, სარკეში და დაინახოთ რეალურად ის პრობლემები, ის დეტალები, რაც მაშინ ვერ გაითვალისწინეთ, ვერ გაიაზრეთ, ვერ შეცვალეთ. თუ კი მაშინ თქვენ ცხოვრებაში რაიმე მნიშვნელოვანი და კარგი მოვლენები დაიწყო, გამოდის რომ 9 წლიანი ციკლი აგიშენებიათ რაღაც გამოცდილების, ცოდნის და შესაძლებლობების, ამიტომ დრო დადგა ეს გამოცდილება უფრო დიდზე და მნიშვნელოვანზე გადაცვალოთ. ეს არის პერიოდი ვენერას ტრანსფორმაციის, ასე ქვია, და ყველაფერი შეეხება, მთავარი თემები შეეხება სამ მნიშვნელოვან კონტექსტს. ეს არის ფული, ფინანსები, მატერიალური თემა, რომ სადაც აუცილებლად ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში მოხდება კარდინალურად მნიშვნელოვანი მოვლენები. ეს არის სასიყვარულო ურთიერთობები, აქ განსაკუთრებით გავამახვილე ყურადღებას ქალებზე, იმიტომ რომ 9 წლედი, ბოლო 9 წლედის მანძილზე გააჩნია რა ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. ამის საპირწონედ მიიღებთ გარკვეულ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს, შედეგებს, რაღაცას დაასრულებთ, რაღაცას გაანულებთ, რაღაცას ახალს დაიწყებთ, მნიშვნელოვანს დაიწყებთ, ყველასთან რა თქმა უნდა ინდივიდუალურ დონეზე იქნება. და ასევე ყველაფერი შეიძლება კიდევ მესამე კომპონენტი შეეხოს ფიზიკურ ხელს ჩვენს ჯანმრთელობას. ეს სამი კომპონენტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ზოდიაქოს 12 ნიშნი დაბადებული ადამიანების შემთხვევაში უახლესი დახოთ ორი კვირის მანძილზე, სანამ მომდევნო წერტილი იქნება დაბნელების, თქვენ ამ პერიოდში ჩათვალეთ, რომ ხართ ალისა საოცრებოთა ქვეყანაში. ძალიან ბევრი რამე შეგძლიათ შეცვალოთ და საერთოდ სხვანაირად დაინახოთ თქვენი შეცდომები, თქვენი შესაძლებლობები. ამიტომ მინდა რომ ადამიანები იყონ ძალიან სწორად კონცენტრირებული სურვილების, იმიტომ რომ არსებობს ესეთი გამოთქმა, გეშინოდეთ თქვენი სურვილების, ისინი ერთ დღეს შეიძლება მართლაც ასრულდეთ. დაწუნებული ხართ იმაში, რომ სურვილი, რომელსაც თქვენ ჩაიფიქრებთ, მომავალში არ დაგაზარალებს თქვენ ან არ დააზარალებს სხვა ადამიანებს, იქნებ რაც ახლა ძალიან და მძაფრად გინდათ, რაღაც პერიოდის მანძილზე აღმოაჩინოთ, რომ თურმე თქვენი საერთოდ არ ყოფილა. ამიტომ თუ კი სურვილის ჩაფიქრება გინდათ, თქვენ ამ სურვილით ხელს აწერთ ძალიან მნიშვნელოვან კონტრაქტ სამყაროსთან. თქვენ ამ სურვილის ასრულების შანსს მიიღებთ, ოღონდ თქვენ ამ სურვილით 9 წლის მანძილზე უნდა იცხოვროთ. ანუ მის შედეგებს მოიმკით. ანუ გააჩნია რას ჩადებთ საფუძვლად, ამიტომ იმპულსურად მოიმოქმედებთ, იმოქმედეთ გააზრებულად, გონებით და დამიჯერეთ ესეთ პერიოდებში ჩაფიქრებული სურვილები და შესაძლებლობები მართლა რეალურად სრულდება, იმიტომ რომ მე გამიკეთებია ეს. მე მჯერა ზოგადად სამყაროს კანონზომიერების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხვანინდელი დღე განსაკუთრებით არის გაშვების, წყენის გაშვების. თუ კი რამე ხდებოდა თქვენს თავს 9 წლის წინ, სადაც დააგროვეთ აგრესია, რომელიც შესაძლოა ბოლო 9 წლების მანძილზე რაღაც კუთხით არსებობდა თქვენ ცხოვრებაში ემოციის სახით, მithumetes თუ ეს იყო პირადი ურთიერთობების მხრივ, აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის მონანიება და გაშვება. მე პირადათაც ესე ვთქვათ, მინდა ვთქვა, რომ იყო რაღაც 9 წლის წინ ჩემს ცხოვრებაში რისი გაშვებაც და მონანიებაც, ეხა უკვე ვიცი რომ მზად ვარ და შემძლია, ამიტომ ესე პირობითად მე დავიწყებ პირადათ მე გავაჟღერებ, რომ ჩემი ცხოვრებიდან გაუშვა ის ნეგატიური ემოციები, რომელიც რაღაცა პერიოდი იყო ჩემს ცხოვრებაში და თუ კი თქვენ მზად ხართ
ვთქვათ მოკლედ რომ გაუშვათ, ახალი მიიღოთ, ახალი ემოციები, ახალი ვიბრაციები, ყველაზე კარგი პერიოდია და კონცენტრირდით აუცილებლად ამაზე. ხვალინდელ დღეს პიკი გვაქვს 3 საათზე. Da, 8 ნოემბერს უკვე დაიხურება ეს კორიდორი, ამიტომ ეს პერიოდი განსაკუთრებული პერიოდი. Მე ვწუთ განსაკუთრებული ყურადღება. ტყუპერს რაც შეეხება, ტყუპერს განსაკუთრებული ყურადღება მართებთ რატო? იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი პრობლემების ალბათობა და იმის ალბათობა, რომ რაც დააგროვეს წინა ერთი თვის განმავლობაში, ეს ყველაფერი შეიძლება დაკარგონ. ან დაანგრიონ. Რატო? იმიტომ რომ სულსტრაფობა, მოუთმენლობა, შინაგანი მერყეობა, კონფლიქტების ალბათობა ახლობლებთან, მეგობრებთან ერთი ორად მატულობს, რაც შეიძლება გახდეს რას ყველა დაძაბულობის ფაქტორი. ისე რაც ამ ნიშანს აქვს ნესუსტენ ნერვული სისტემა, მათ ნიშანში ახლა იყოფება მარსი, აგრესიის მართველი პლანეტა, რის გამოც შეიძლება დაიძაბოს მისი ურთიერთობა სხვა ადამიანებთან, რაც შეიძლება გახდეს მისი ავტორიტეტის შემცირების და უსიამოვნების ერთ-ერთი ფაქტორი. გერჩხებს რაც შეეხება ტყუპის ნიშნი დაბადებულ ადამიანებს რაც შეიძლება ძალიან მომგებიან პოზიციაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ სიტუაცია შეიძლება იყოს ძალიან ქაოსური, თუმცა ამ ქაოსურ სიტუაციებში თქვენ იპოვით ძალიან მნიშვნელოვან შემოვლით გზებს იმისთვის, რომ ყველგან იყოთ, ყველაფერი აკონტროლოთ, გაიგოთ ისეთი ინფორმაციები, რაც ძალიან დიდი ხნის მანძილზე გაწუხებდათ, კითხვები გქონდათ და ვერ იპოვეთ პასუხები. აი ახლა მივხვდებით, რომ აზლი ლაგდება და შესაძლებელია ესე უჩინ მაჩინის ქუდი რო დაიხუროს, ხო? ადამიანს ყველგან შეიძლება იყოს და ისეთი საკრალური ინფორმაცია შეიძლება მოიზიდოს თავის ცხოვრებაში, რომ ესე ვთქვათ, სხვას ვერ იქნება ეს ინფორმაცია, აი ზუსტად ეს პრინციპი იმუშავებს თქვენთან. კირჩხიბა